Განწონების აქცია ჯვრის მონასტერთან გარემოს დაცვის სამინისტროს მიერ ორგანიზებული კამპანიის დარგეშენი მომავალი. ფარგლებში დღეს ჯვრის მონასტერისკენ მიმავალ გზაზე 50 ნაძვი დარგეს. აქციაში მონაწილეობა გარემოს დაცვის მინისტრმა ხათუნა გოგალაძემ, გარემოს დაცვის და კულტურის სამინისტროს თანამშრომლებმა, ბუნებრივი რესურსების სააგენტომ და საპატრიარქოს წარმომადგენლებმა მიიღეს. აქციის ორგანიზატორთა განცხადებით მომავალში აღნიშნულ გზაზე ხეივანის გაშენებას იგეგმება. აქციის ფარგლებში საქართველოს მასშტაბით უკვე 22000 ხე დაირგო. Ასეთ აქციებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჩვენი მიზანი არ არის მხოლოდ რომ რაღაც აქცია იყოს და ესეთი პოპულისტური საგონიზებები განახორციელოთ. ჩვენ ნებისმიერ ადგილას, სადაც მოხდა ენერგების დარგვა, შერჩეული იყო ადგილები ისე, რომ პატრონი ყავდეს შემდეგ, რომელიც მოულის ამ ენერგს და არ მოხდება მათი გახმობა. ამ აქციას მნიშვნელობა აქვს არა მხოლოდ ენერგების დარგვის თვალსაზრისით, არამედ თვითონ იდეის პოპულარიზაციის მხრივაც, რომ თვითონმა ჩვენთაგანმა იგნოს თავისი პასუხისმგებლობა გარემოს დაცვის მიმართ. სულეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, საქართველოს მთავარეპისკოპოსი ყოველთვის მოგვიწოდებს გარემოს ზრუნველობისათვის, გამწვანებისათვის და ეს ერთ-ერთი რონდელი დღეც არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ამ კუთხით. გარემოზე ზრუნვა ყველა ადამიანის ევალება. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო უერთდება გარემოს დაცვის სამინისტროს ამ კარგ აქციაში, ამ კაი წარმოწებაში, რომელიც სრულ თანხმედრაში მოდის UNESCO-ს მოთხოვნებთან და გულისხმობს UNESCO-ს ძეგლების გარშემო ტერიტორიებზე არაგანაშენიანებას, არაშენიანება ნაგებობების აშენებას, არამედ გამწვანებას. ეს არის პირველი აქცია, იწყება ჯვართან, აუცილებლად განხორციელდა დიდი მასშტაბური პროექტი შვედიცხოლის მიმდებარე ტერიტორიაზე და ეს არის სწორედ ის მესიჯი, რომელიც გაიგზავნება UNESCO-ს.